2029 წლის დეკემბერში ტექნოლოგია უეცრად მწყობრიდან გამოვიდა. სინათლე გაქრა, გარშემო კი მხოლოდ სიბნელე იყო. ასე დადგა შუა საუკუნეები. ევროპა, 2064 წელი. ახლა კონტინენტს ტომები მართავენ. ევროპა. იღვიძებს იდუმალი გლობალური კატასტროფა. ისინი სისხლში ბანაობენ ძალაუფლების მოსაპოვებლად. Netflix Originali წარმოგიდგენთ. იქაური მსოფლიო ჩვენსაც არ გავს. მეგონა რომ ვეღარასდროს ვიცხოვრებდით სიმშვიდეში. რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ ყოველთვის ერთად ვიქნებით. მაგრამ ჩვენ შევცდით. ეს რა არის? ის არაფრით უნდა მოხდეს არასორ ხელში. კუბი, შენს კალათაში ჩავარდა. შენ კი? მითხარი. არაიღე. ევროპის ნანგრევებიდან წარმოქმნილ ტომებს შორის ომი მძვინვარებს. მოძებნეთ. დანარჩენები ჩვენ მოყვებიან. მალე. ქართულად, ქართულად ჯიზე. სად წაიყვანეთ ისინი? სად? მათ ვეღარასდროს დაფა. ვეღარასდროს.